Сисклиани დაპირისპირება ბანკში ერთ-ერთი ვერსიით ჰესის მშენებლობის თემას ხეობაში მკვლელობა მოყვა. ბანკის ის ხეობაში სოფელ საყობიანოში დაპირისპირებას ერთი ადამიანი ამსხვერპლა, სამი კი დაჭრილია. დაშავებულები საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. ინციდენტის ერთი მონაწილე ცოტა ხნის წინ გაწერეს. მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 102 მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. Адგილზე ვითარებაში გარკვევას ცდილობს დავით ქაშიაშვილი. Ра განცხადებები კეთდება ხეობაში და დაპირისპირების რა მიზეზებზე საუბრობენ ადგილობრივები დავით პირდაპირ ეთერში ხარ გისმენთ. Ელისო, დავიწყებ ერთი დეტალით, რომელიც საკმაოდ საყურადღებოა და საინტერესოა ამ მკვლელობისა და დაჭრის საქმეში. ჩვენ ვესაუბრეთ მოკლულის ვისი მუთოშვილის ბიძაშვილს, რომელიც უშუალოდ იმყოფებოდა დაპირისპირების და მკვლელობის ადგილას. ის ამბობს, რომ შესაძლოა ერთ-ერთი ისიც ყოფილიყო, ვისი მოკლაც დაგეგმილი ჰქონდათ და მისი ინფორმაციით დაპირისპირებასა და მკვლელობას ესწრებოდნენ სამართალდამცველებიც და ეს ინციდენტი სწორედაც რომ პოლიციელების თანდასწრებით მოხდა. რაც შეეხება დაპირისპირებას მოკლულსა და ქავთარაშვილებს შორის ერთ-ერთი ვერსიით დაპირისპირება მუთოშვილებსა და ქავთარაშვილებს შორის იყო და აქ მყოფი ადამიანები, მათ შორის მოკლულის ნათესავები ამბობენ, რომ დაპირისპირების მთავარი მიზეზი ხეობაში იყო ჰესის მშენებლობა და შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ დღესაც სწორედ აი ამ თემაზე შეიკრიბნენ ისინი სასაუბროთ, რაც გადაიზარდა დაპირისპირებაში, როგორც სიტყვიერ დაპირისპირებაში, შემდეგ ფიზიკურ დაპირისპირებაში და შემდეგ უკვე მოხდა გასროლა და გასროლა მოხდა სავარაუდოდ ორივე მხრიდან, რადგან არიან დაჭრილები როგორც ქავთარაშვილების მხარეს, ასევე მუთოშვილების მხარეს. ერთი ადამიანი დაჭრილია, ერთი კი გარდაიცვალა. რაც შეეხება გარდაცვლილს, ჩვენ ექიმთან ინტერვიუს ჩავწერეთ და ირკვევა, რომ მას სამი ცეცხლნასროლი ჭრილობა აქვს და ერთი ცეცხლნასროლი ჭრილობა მას თავის თავში აქვს მიყენებული. არავით არის მიზეზი არ ყოფილა, ერთადერთი არის გესის მშენებლობა. ვისაც ვაჟკაცობა აქვს, ვისაც კაცობა აქვს, ბანკის ხეობაში გამოსულა გესის მშენებლობის საწინააღმდეგოდ. ვინც გამოვიდა, გამოვიდა ყველას მიმართ არის შეზღუდვა. ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნება თუ სტრუქტურა. ვინც წინააღმდეგი იყო ჰესის მშენებლობის, ამას გულისხმობთ და თქვენი ბიძაშვილი იყო წინააღმდეგი? წინააღმდეგი რა ამბავში იყო, ვაჟკაცი ბიჭი იყო და ვაჟკაცურად თავისი ხეობის დასაცავად იყო გამოსული, რომ არ როგორც ის არის ესე მეცავარ. ისი სიცოცხლე ბანკში ხესების მშენებლობა შეეწირა. ხესების მშენებლობა შეეწირა ვისურ მუთოშვილის ვაჟკაცობის კაცობა და ვაჟკაცობა დღეს. ეს ყველამ გაიგოს რა თელმა საქართველოს. დაპირისპირება ამ ადამიანებს შორის წარსულში არ ყოფილა? წარსულში რაც იყო იქ თავრობა მათ ისის ყველამ ამ სიცოცხლეს კაცი. თქვენ ხო ბიძაშვილი ბრძანდებით? ო თქვენ არიცით წარსულში იყო თუ არა დაპირისპირება? როგორ არ იყო, ჩემთან დაიწყო, პირველ რიგში ჩემიდან დაიწყო დაპირისპირება. თქვენ თქვით ესეთი რამ, რომ ქავთარაშვილებისო, ჩვენც კი გვეშინო და ჩვენ წყნარი ხალხი ვართო. ნუ ახლა წყნარი ხალხი ვართო, ახლა. და რატო გეშინოდოთ მათ? შიშით, არ მე რანაირად მელაპარაკი. არა, არა, უბრალოდ თქვენ ამბობდით ინტერვიუზე. თავრობა, ახლა სიცოცხლე, იცავს თავრობათან. მე ახლა სიცოცხლე. თავრობა იცავდა ქავთარაშვილებს, ამას. ო, ახლა სიცოცხლე მე მაგას. იცავდა, იმიტომ რომ ჰესის მშენებლობის ინტერესები გაიტარა. ეკნებოთ. ეგ გაქვთ. ახმეტის კლინიკაში შემოყვანილია დღის პირველ ნახევარში სამი პაციენტი, აქედან ერთი უკვე გარდაცვლილი, ერთი მსუბუქი დაზიანებით, პირველი გადაუდებელი ქირურგიული სამედიცინო დახმარების აღმოჩენის შემდეგ გაეწერა დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში. მესამეს აღენიშნებოდა მუცლის წინა კედლის ცეცხლასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობა. ჩატარდა ოპერაცია, მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ერთი ადამიანი, ვინც უკვე გარდაცვლილი იყო საავადმყოფოში შემოსული, ჭრილობა მას თავის არეში აქვს მიყენებული. ანუ ამაზე დეტალურად მოგახსენებთ, ალბათ ექსპერტიზის სამსახური ახლა. სასიკვდილო ჭრილობა თავში აქვს მიყენებული. დათვარიელებით, პირველ დათვარიელებით თავში, ყოველ შემთხვევაში მუცლის ღრუში და მენჯის ღრუში მიყენებული შემოვალი ჭრილობა. ცხედარი ექსპერტიზაზეა გადასვენებული. ამ დრომდე ახმეტის საავადმყოფოში ერთი დაჭრილი რჩება, ერთი გაწერეს და გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა სწორედ ის ადამიანი, რომელიც საავადმყოფოში შესვლიდან მალევე გაეწერა, შესაძლოა სწორედ ის იყოს მთავარი ბრალდებული, ასე ვთქვათ. ამ დროისთვის სოფელ საკობიანოში მიმდინარეობს საგამოძიებო სამუშაოები. შემთხვევის ადგილიდან ჩვენთვის რამდენადაც ცნობილია, რამდენიმე ცეცხლსასროლი იარაღი არის ნაპოვნი შემთხვევის ადგილას და ადგილზე ჩამოსული არის კრიმინალური ლაბორატორია და ადგილზე მიმდინარეობს ამ დროისთვის სამუშაოები.
საავადმყოფოში იმყოფებოდა მალხაზ მაჩალიკაშვილიც, მასაც ვესაუბრეთ და ვისაც სურვილი ჰქონდა, ნუ ყოველ შემთხვევაში ვინც გამოთქვა სურვილი მედიასთან საუბრის, ყველა დღეს აცხადებს, რომ ამ ადამიანებს შორის დაპირისპირება სწორედაც რომ ხეობაში ჰესის მშენებლობა იყო. რაც წამოიწია გესთან დაკავშირების ეს თემა, ყოველთვის ხეობაში ჩაინერგა ის დაპირისპირებები. მე ამას ხმამაღლა ვიტყოდი, ზუსტად ამის გამო იყო შემოგდებული ჰესების თემა. დაპირისპირება ყოფილიყო ხეობაში. უშუალოდ მუთოშვილებსა და ქავთარაშვილებს შორის, ვინც ახლა დაჭრილებიც არიან და ერთ-ერთი გარდაცვლილიც არის, მათ შორის თუ გაგიგიათ, რომ სწორედაც რომ ჰესი იყო თემა, რაზეც მათ კონფლიქტი ჰქონდათ. ზუსტად ვიცი, რომ სხვა კონფლიქტი მათ შორის არა ყოფილა. ხეობაში იყო ორი კატეგორიის ხალხი იყო, იყვნენ ვისაც აწყობდათ უნდოდათ ეს შენებლობა, იყო ის ხალხი, ვისაც იყო ამის წინააღმდეგი. მაგრამ ეს ორი მხარე რო არ ყოფილიყო, რო არ შეექმნათ ეს ორი მხარეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და უშროებას, ეს დაპირისპირებები და ეს მდგომარეობა არ იქნებოდა თავისთავად ცხადია. როგორც ადგილობრივებთან საუბრისას ირკვევა, ამ ორ გვარშვილს უკვე არსებობდა ადრეული დაპირისპირება ჰესების საკითხზე და მათი დიდი უმრავლესობის აზრით დღეს მოხდარი ტრაგედია სწორედ ჰესების საკითხს უკავშირდება, რაც არის პირდაპირი ბრალი ქართული ოცებისა, რომელიც მუდმივად ირჩევს ქვეყნის ჩიხში და კრიზისში შეყვანას და ამას ამჯობინებს მშვიდობას, სტაბილურობას და განვითარებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარ მკვლელობას იძიებს განზრახ მკვლელობის მუხლით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ერთი ადამიანი არის გარდაცვლილი, მას სამი ცეცხლნაშლოვანი ჭრილობა აქვს ერთი თავში, სამი ადამიანი კი დაიჭრა და რამდენადაც აქ ადგილზე მყოფი ადამიანები ამბობენ, დაპირისპირების მიზეზი მათ შორის იყო ხეობაში ჰესის მშენებლობა და ორი წლის წინ იყო ყველაზე უფრო მთავარი დაპირისპირება პანკისის ხეობაში, მაშინ ხელისუფლებას აქ სპეციალური დანიშნულების რაზმის შემოყვანაც კი დაჭირა და მაშინ ადგილობრივების ძალისხმევით მოხდა ჰესის მშენებლობის შეჩერება და როგორც ჩანს ჩვენ აქ მყოფი ადამიანების გვესაუბრებოდნენ, რომ მიდიოდა სოფელში ლაპარაკი იმაზე და ასე ვთქვათ, იყო ესეთი შემთხვევებიც, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მათ ელაპარაკებოდნენ, რომ როგორმე მოსახლეობის უმრავლესობა დაეთანხმებინათ იმაზე, რომ ხეობაში ჰესი აშენებულიყო და როგორც თქვენ მოისმინეთ, უშუალოდ ამ დაპირისპირების მიზეზი ერთ-ერთი ვერსიით სწორედაც რომ ჰესის მშენებლობაა და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენ მოკლულის ბიძაშვილი გვიყვება, რომ მკვლელობის ადგილას ინციდენტის დროს იქ იმყოფებოდნენ სამართალდამცველები და ისინი ფაქტ შეესწრნენ და თავისთავად გამოძებამ ალბათ დანამდვილებით იცის, რომელია ამ ადამიანებს შორის მკვლელობაში ბრალდებული.